თამაზ თამაზაშვილი თავისუფალია ნახევარი საათის წინ პატიმარი ციხიდან გამოუშვეს. ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრს გლდანის საპყრობილესთან ოჯახის წევრები და ადვოკატი დახვდნენ. მსჯავრდებულს 3 წლითა და 6 თვით ჰქონდა თავისუფლების აღკვეთა მისჯილი, თუმცა გუშინ პროკურორსა და პატიმარს შორის საპროცესო შეთანხმება გაფორმდა. შედეგად კი პატიმრობის ვადა 1 წლით შემცირდა. კახეთის პოლიციის ყოფილი უფროსი, რომელიც იარაღის უკანონო შეძენა ტარების ბრალდებით 2011 წლის 11 ოქტომბერს აიყვანეს, ამ დრომდე ბრალს არ აღიარებს. რა ხდება გლდანის ციხესთან, იქ ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე მუშაობს დილიდან, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. გიორგი, მოახერხე თუ არა უკვე ყოფილ მსჯავრდებულთან გასაუბრება. რას ამბობს თამაზაშვილი? თამაზ თამაზაშვილმა გლდანის მერო საპყრობილეს რამდენიმე წუთის წინ დატოვა. მას დილიდან ოჯახის წევრები, ნაცნობი და ახლობლები ელოდებოდნენ. შეგახსენებთ გეტყვით იმას, რომ თამაზ თამაზაშვილის ადვოკატებსა და პროკურატურას შორის გუშინ გაფორმდა შეთანხმება, საპროცესო შეთანხმება, რომლის საფუძველზეც გაათავისუფლეს თამაზაშვილი. დღეს საინტერესოა ის, რომ თამაზ თამაზაშვილს ბრალი ამ დრომდე არ უღიარებია და საპროცესო შეთანხმება თავად ბრალდებელი მხარის პროკურატურის ინიციატივით მის ბრალის აღიარების გარეშე მოხდა. თამაზ თამაზაშვილმა საპყრობილიდან გამოსვლისთანავე გააკეთა კომენტარები. ყოველ სფეროში განთავისუფლეს, იმიტომ რომ მართალი კაცი ვიყავი, ავტომატურად ჩამიგდეს და განაცდის როგორ ააპიარეს და თვითონ აპროცედურები ვიყავი, თვითონ ნარკოტიკებში ვიყავი, ყველაფერი ტყუილი. პოლიტიკური სიტუაციის ცვლილებას არ უკავშირებთ? პოლიტიკური სიტუაციის ცვლილების გამო მოხდა თქვენი გათავისუფლება? ვერ გეტყვით, ეხლა ვერ არის. ალბათ რაღაცები იყო, რაღაც სიმართლემ გაიმარჯვა. ბატონ თამაზ, დაბრუნდებით თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტროში? არ ვიცი, ჯერ არაფერი არ ვიცი. თამთა შეგახსენებთ, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოს 2012 წლის 30 აპრილის განაჩენით თამაზ თამაზაშვილს ბრალი ედებოდა იარაღისა და ასაფეთქებელი მოწყობილობების უკანონო შენახვა, შეძენასა და ტარებაში. იგი სასჯელს იხდიდა 2011 წლის 11 ოქტომბრიდან. მას სასამართლომ 3 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა, ხოლო საპროცესო გარიგებით მისი სასჯელის ესვა და 1 წლამდე შემცირდა. წესით თამაზაშვილი ხვალ უნდა გაეთავისუფლებინათ, თუმცა როგორც იცით, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის კურთხევითა და თხოვნით მსჯავრდებულებს, პატიმრებს ვადის გასვლამდე 1 დღით ადრე ათავისუფლებენ. გმადლობთ გიორგი, ეს იყო პირდაპირ ჩართვა გლდანის საპყრობილედან, საიდანაც დაახლოებით ნახევარი საათის წინ თამაზ თამაზაშვილი გამოუშვეს.